გამარჯობათ, მე ვარ VVV Gigi-ს მოდერატორი და ამ ვიდეოში გასწავლით ისეთი ფაილების გაქრობას, რომელიც წესდანაც ჩანდება. ესეთი ფართო ფაილები, რომელიც ხშირად დისკზე ჩნდება, ესენი ეს ფაილები არ იშლება. ნურთული წაშრა, მაგრამ არ შეიძლება წაშრა, იმიტომ რომ ესენი სისტემა ფაილები და ესენი სპეციალოს თქვენი Windows იქნება გადასაყენებელი და თავიდან შესაძლებელი, ამიტომ არ ჩანს ეს ფაილები. თუმცა ის რომ მაინც გამოიჩენთ ესეთი რაღაც მოვიდა. შევდივართ მე კომპიუტერში tools tools for the sense we don't like the animal show and the files and folders ანუ ჩვენ დაუნლოდ ფოლდერები ჩვენ ვაყენებთ აი აქ რაღა გამოჩნდეს ჩვენ ახლა okay მე გაქრა ეს ფაილები რაც თუ კი გამოხდა ასეთი რაღაცა გააკეთეთ იგივე გააკეთეთ ეს ფაილები და გახსოვდეთ არც მიგას ხელი არ ახლოთ ან არ გახსნით არა იმიტომ შეიძლება ერთი მაგნეტი აიღოს თქვენი ოპერაციული სისტემა თქვენი კომპიუტერი ამით დასრულებულია თუ რომ ვერ გაიგებთ კომენტარის სახით დაგავიცანით ნახვით.